მოგესალმებით. არ ვაპირებდი დღეს ნამდვილად ბრიფინგის ჩატარებას, რომ არა კიდევ ერთი წარმოუდგენელი მოღალატეობრივი, რბილად რომ ვთქვათ, მოღალატეობრივი ფაქტი. აღმოჩნდა, რომ მაშინ, როდესაც გენოციდს აწყობს პუტინის რეჟიმი უკრაინაში, მთელ რიგ ქალაქებში და ბლოკადაში ყავს აყვანილი ასობით ათასი მშვიდობიანი უკრაინელი მოქალაქე. დედაქალაქის მერს ბატონ კალაძეს თბილისის მერის სახელით აქვს კონტრაქტი გაფორმებული რუსულ კომპანიასთან მეტრო ვაგონ მაშთან 170 ლარის ღირებულების. ეს ის კომპანია, რომელსაც კონტრაქტის თანახმად 44 ვაგონი უნდა მოეწოდებია თბილისის მეტროსთვის. მაგრამ ეს კომპანია მეტრო ვაგონ მასში აწარმოებს რუსულ სამხედრო საბრძოლო ტექნიკას და არის ფლაგმანი რუსული სამხედრო ინდუსტრიისა მუხლუხოებიანი ჯავშან ტრანსპორტირების წარმოების მხრივ. ეს არ არის უბრალოდ ჩვეულებრივი კომპანია და ბატონო კალაძე, ვის თუ არა თქვენ პირველი თქვენ უნდა ყოფილიყავით ის ადამიანი, რომელიც გამოიქომაგებოდა ბევრი გასაგები ბიზნესების გამო უკრაინას და უკრაინელებს. მაგრამ ახლა ვხედავთ, როდესაც მთელი დასავლეთი ცდილობს ფინანსური ნაკადები შეუწყვიტოს პუტინის რეჟიმს იმისათვის, რომ მან ვერ მოახერხოს სამხედრო ინდუსტრიის დაფინანსება, თქვენ ჩვენი თბილისელების სახელით კონტრაქტი გაქვთ გაფორმებული 170 მილიონი ლარის ოდენობის სამხედრო ინდუსტრიასთან რუსეთისა და არ წვეთ კი არა კონტრაქტს სამხრივად. ხმასაც არ იღებთ და გაწუნულები ხართ. გასაგებია, რომ არ უერთდებით მსოფლიოს რუსეთის სანქციების დაწესების საქმეში. გასაგებია, რომ ცა არ დაუკეტეთ რუსეთს რუსების საწინააღმდეგოდ. გასაგებია, რომ უკრაინელების და უკრაინის მთავრობის საწინააღმდეგოდ არ წვეთ განცხადებების კეთებას. მაგრამ ის მაინც მოახერხეთ, რომ ქართული სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფული მილიონობით ლარის ოდენობით და კერძოდ 170 მილიონი ლარი პირდაპირ არ ხდებოდეს მოსკოვში სამხედრო ინდუსტრიაში. მე იმედი მაქვს, რომ ხვალ დილიდანვე ბატონი კალაძე გამობრძანდება და ქართულ საზოგადოებას კონკრეტულ პასუხს გასცემს და იტყვის ერთადერთ რამეს, რომ იგი სამხრივად აუქმებს კონტრაქტს ამ სამხედრო კომპანიასთან. იმ ქვეყნის სამხედრო კომპანიასთან, რომლებიც არიან ტერორისტებად ქცეულები, რომლებიც ხოცავენ და ჟლეტენ ბავშვებს უკრაინაში. სირცხვილია და ეს არ არის ჩასაფრებული პოზიცია. უბრალოდ მწვენია, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე, ხახდო. მრცხვენია ისევე, როგორც უმრავლესობას, ვინც ახლა აი ამ განცხადებას ჩემს ვერ გაკეთებულს ეცნობა. სირცხვილი არ არის განა, როდესაც ჩვენი ფული 170 მილიონი ლარის ოდენობით მიდის მოსკოვში იმ კომპანიაში, რომელიც აწარმოებს ჯავშან ტექნიკას, საბრძოლო ტექნიკას, რომ ეს ფული გამოიყენონ უკრაინელების დასაბომბად. დიდი მადლობა.